მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი საყვარელი ჟაკარდის ორნამენტი. აი ნახეთ. აი ეს მოვქსოვე ყოველგვარი სქემის გარეშე. ასე იგი, თქვენ შეგიძლიათ, რომ თქვენს ფანტაზიას მისცეთ თავისუფლება ქსოვის დროს და თქვენი ფანტაზიით მოქსოვოთ. ჩაურთოთ სხვადასხვა ფერები, სადაც გინდათ, როგორც გინდათ, ოღონდაც დაიცავით სიმეტრია, სიმეტრიულობა, ითვალით თვლები და ერთი და იგივე რაოდენობის რიგის, ერთი და იგივე რაოდენობის თვლების მერე ჩაურთეთ ხოლმე ის ფერი, რომელიც გნებავთ, რომ აი ესე ალამაზებდეს თქვენს ნაქსოვს. როგორ იქსოვება ჟაკარდის ორნამენტი? მე ამ საკითხზე, ჟაკარდის თემაზე ერთი ვიდეო მაქვს ჩაწერილი უკვე და ეს არის მეორე ვიდეო. ვისაც მოგეწონებათ აი ეს ორნამენტი, აი ესეთი გაწყობით, ფერების, ძაფების გაწყობით, შეგიძლიათ აი ესე ვინახეთ. ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს, რომელ რიგში, რამდენი თვალის მერე არის ჩართული ესა თუ ის ფერი. თქვენ შეგიძლიათ სხვა ფერები ჩართოთ. ეხლა კი შეგახსენებთ, თუ როგორ იქსოვება თვითონ ჟაკარდის ორნამენტი. აი ნახეთ. აქ შემიძლია ეს, აი ეს ფერი, აი ეს ამ ფერით დავიწყო. ახლა აქ როგორ უნდა გავაგრძელო მე? აქ მე შემიძლია, ესე იგი, ნახეთ, აი ეს პორტოხლის ფერი, ძაფი ორნამენტი მოდის, აი ესეთნაირად პირამიდის ფორმით მოდის და აი აქ მოვუყრი თავს, აი ამ წერვალში. ახლა როგორ კეთდება ეს? აი ნახეთ, მივედი აქ, ხო? ეხლა ჩავურთავ აი ამ ფერს. ოღონდაც ისე რომ აი ამ ლურჯ ფერზე ზემოდან გადავატაროთ, აი ზემოდან, რომ ერთმანეთს გადაებას ნაქსოვი თვალი თვალზე. აი ესე. ნახეთ, აი ესეთნაირად მოიქსოვა. შემდეგ ეხლა ისევ ეს ლურჯი ფერი მჭირდება. ერთადერთი სირთულე, რაც ახლავს თან ჟაკარდის ორნამენტით ქსოვას, ეს არის ის, რომ აი ბევრი ძაფებია. მოგესმით, აი ნახეთ, ბევრი ძაფებია და აი ამათი მოწესრიგება, იმიტომ რომ ქსოვის დროს იხლართება ერთმანეთში ეს ძაფები. აი აქაც ეხლა ეს მჭირდება, ეს ძაფი, ამას გადმოვატარებ აი ამ ფორთოხლის ფერ ძაფზე, ისე რომ გადაჯვარედინება მოხდეს, რომ გადაებას კარგად ერთმანეთს თვლები და არ იყოს სივრცე შუაში. შემდეგ ვქსოვ ეხლა აი ამას. ხო, ეხლა ნახეთ, მივედი აი ამ ყვითელ ძაფთან. ეხლა მოძრაობა თქვენ თვითონვე ხვდებით, რომ აი აქედან ასე ხდება, ხო? აი რაღაც ზევით უნდა გაიშალოს. ამიტომ ეხლა მჭირდება მე ყვითელი ძაფი. ხო, როგორ ჩავურთავ ამ ყვითელ ძაფს? ეს ყვითელი ძაფი აი აქ უნდა მოვქსოვო, აი ამაზე, და ეს გაგრძელება იქნება აი აქ, აი ამ ზოლის. ხო, ნახეთ, აი აქაც უნდა გადავატარო ამ ლურჯ ძაფზე, აი ესე გადავაჯვარედინო, აი ესე, ხედავთ? აი ესე უნდა მოხდეს გადაჯვარედინება. და ვქსოვ ასეთნაირად ყვითელ თვალს. რაც შეეხება ეხლა ამას მოვქსოვ ლურჯად.
უკაცრავად დენი გამოიშთო. აი ესე აქაც მოხდება თვლები, ისა ძაფების აი ესეთი გადაჯვარი დინება და ქსოვ ლურჯ თვალს. შემდეგ თვალსაც მოვქსოვ ლურჯად, კიდევ მოვქსოვ ლურჯად. ესე იგი, ხომ ხვდებით, არავითარი სქემა არ მჭირდება. მე თვითონ ვიგონებ. ხომ გესმით? მე თვითონ ვიგონებ აი ამ ორნამენტს. თქვენ შეგიძლიათ ასეთნაირად ძალიან თავისუფლად მოიგონოთ ქსოვის დროს, ჩაურთოთ თქვენებურად, თქვენი ფანტაზიით რაფერიც გნებავთ და სასწაული ხდება, ისეთი ლამაზი ნაქსოვი გამოდის. ყოველთვის თითქმის, ყოველთვის სასწაული ლამაზესი და ორიგინალური ორნამენტი გამოდის ჟაკარდით. შემდეგ მოვედით ახლა აქ. აი რაც აი აქ მოვქსოვეთ, იგივე უნდა მოვქსოვოთ აქ. ლურჯი და სტაფილოსფერი. სტაფილოსფერი სად არის? აი აქ არის სტაფილოსფერი. გადმოვატაროთ ესე. და ერთი რამე გაითვალისწინეთ კიდევ, რომ ნაქსოვი არ მოჭიმოს აი ამ გადმოტარებულმა ძაფმა. გადმოტარებულმა ძაფებმა არ მოჭიმოს ნაქსოვი. ცოტა არ იყოს, მე ცოტა მომეჭიმა. მეტყობა მოვადუნე ქსოვის დროს ყურადღება. შემდეგ ახლა ისევ ლურჯი მჭირდება. ახლა ყვითელი. ყვითელი. ინახეთ, გადმოვატარებ ყვითელს და მოვქსოვ აქ. ეხლა ლურჯი. მაგრამ ამასობაში ეხლა ძაფები აიხლართა. Ну, მე ვჩქარობ, იმიტომ რომ თქვენ უნდა გაჩვენოთ. და ქსოვის დროს თანდათანობით აი გაასწორეთ ხოლმე ეს ძაფები. თორემ მე ისე აიხლართება, რომ დაიკარგებით. აი ესე. ესე. ნახეთ, აი ესე გამოვიდა. და ეხლა ლურჯი. ლურჯი მჭირდება ეხლა. ეხლა პორტოხალისფერი. ეხლა ისევ ლურჯი. აი ნახეთ. შეგიძლიათ მოგწოვოთ წინდები, ჟაკეტები, რაღაც აი ხევსურულ ქსოვას გავს, ხომ გესმით? ხევსურებს ხომ უყვართ აი ესეთი წინდების მოგწოვა? ხომ გეცნობათ? აჰა. ჯერერთი რომ თბილი გამოდის ნაქსოვი. თბილი წინდები გამოვა, ძალიან თბილი. და მეორეს მხრივ ძალიან ლამაზი და ორიგინალური. თქვენი ფანტაზიით მოქსოვილი, წარმოიდგინეთ როგორი ორიგინალური იქნება. ერთი და განუმეორებელი. აი ხა მე ამას ვქსოვ, კიდევ შეგახსენებთ, სულ ჩემი ყუი აი აქ გამომრჩა. აი აქ გამომრჩა ერთი, ნახეთ, აი რა ხდება. აი ერთ შეცდომას ხედავთ რა შედეგი მოყვება. დაირღვა სქემა. აქ ჩავსვი, მაგრამ აი აქ უკვე გამომრჩა. ხვდებით ხომ? აი ამიტომ აი ეს შეცდომაც აუცილებელი იყო ალბათ რომ მომხდარიყო, იმიტომ რომ თქვენთვის მეჩვენებინა თვალნათლივ რა შეიძლება მოყვეს ერთ შეცდომას. დაირღვა ეხლა აქ სახე. ამიტომ ფრთხილად იყავით, ყოველთვის გადათვალეთ ხოლმე, გადათვალეთ თვლები, რომ არ გამოგრჩეთ, გადახედეთ წინა თვლებს, როგორ მოგსოვეთ. მე ეხლა აღარ მოვარღვევ იმას, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას მე თქვენ საჩვენებლად ვაკეთებ. რომ თქვენ გაჩვენოთ იმ შეცდომები და ის დარღვევები თუ აი ეს წესები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. აი ნახეთ, აი ესეთი ულამაზესი გამოდის. შემდეგ
ლურჯი თვალი, ლურჯი და აი მოვედით აქ, ფორთოხლისფერი ჩავურთოთ. ძაფები ქვევიდან უნდა იყოს გადაჯვარედინებული აუცილებლად, უნდა გადააჯვარედინოთ და აი უნდა გადასდოთ, გესმით? აი გადააჯვარედინოთ კიდე, კი არა, აი ესე რომ გადადებული იყოს, აი ამ ლურჯ ძაფზე, რომ არ მოხდეს თვლების გაყოფა და სივრცე შუაში. ესე. აი ნახეთ. ნახეთ შემოგელეთ. აი ასეთი ძალიან ძალიან ლამაზი. აი შეიძლება იყოს მე ჟაკარდი ძალიან მომწონს, ძალიან მიყვარს. მაძლევს თავისუფლებას, რომ ჩემი ფანტაზია გამოვიყენო. გესმით? ქსოვის დროს ჩემი ფანტაზია, ჩემი მხატვრული ფანტაზია, ჩემი აი რო იტყვიან გემოვნება, ჩემი გემოვნებით ჩავრთო ეს ზაფები, როგორც მინდა, ისე რანაირათაც მინდა. აი ესე გამოიყურება ჟაკარდის ორნამენტი. დღეს გასწავლეთ და გაჩვენეთ და შეცდომებიც აი აქ, რომ გაითვალისწინოთ, რაც მოხდა აი აქ ეს შეცდომა, რომ გამომრჩა აი ამ ადგილზე, ხვდებით ხომ? აი ამ ადგილზე გამომრჩა და ის უკვე დაირღვა სახე. და ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ აი ესეთი შეცდომები, რომ არ დაირღვეს სახე ორნამენტის და აი ესეთი ლამაზი იყოს მთლიანობაში. ეს არის ძვირფასი ნაქსოვი, გაითვალისწინეთ. ძალიან შრომატევადია, მე დაგითხრათ, რამდენადაც რთულია, ხო? ეს ძაფების გადაადგილება, ძაფების ჩართვა, თან ფანტაზია, თან თქვენი ის გემოვნებაც უნდა გამოიყენოთ. აი იცით რა არის, კიდევ შეგახსენთ, ერთადერთი სირთულე რაც არის, ეს არის ძაფების აი ახლართვა, ჩახლართვა. აი უკნიდან მინდა გაჩვენოთ ახლა უკანა მხრიდან, აი ესე სამუშაო მხარე, აი ესე გამოიყურება სამუშაო მხარე ნაქსოვის. ძალიან თბილი ნაქსოვი გამოდის, ძალიან. ეს არის პირდაპირ ფაქტიურად ორმაგი ნაქსოვი გამოდის. აქედან აი ესენიც ათბობს, ეს გადადებული ძაფი და აქედან ხო ეს ნაქსოვია. ხო, აი ასეთნაირად დასასრულს მივახვდა ჩვენი ეს გაკვეთილი, რომელიც მივუძღვენი ჟაკარდის ორნამენტს, გაჩვენეთ როგორი ქსოვება. გაჩვენეთ, გაგაფრთხილეთ კიდევაც აი რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება. და რა ვიცი, გისურვებთ წარმატებულ ქსოვას, საინტერესო ფანტაზიებს, კრეატიულობას და მომავალ შეხვედრამდე. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საინტერესო ვიდეოები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ მოწონებაც. ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ღილაკი და დაალაიქეთ. ეს იქნება მეტად რეკონ სამოტივაციო ჩემთვის, მოტივაციას ამიმაღლებს, რომ უკეთესი და უკეთესი ვიდეოები დაგიდოთ და გაჩვენოთ. მომავალ შეხვედრამდე.